მოგესალმებით, მეგობრებო, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი პოდკასტების სერიას და დღევანდელი თემა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გამოგვივა და ზოგადად ცოტა არ იყოს ამოვარდნილი იქნება იმ საერთო, ასე ვთქვათ, პოდკასტების სერიიდან, რომელსაც მივყვებით ხოლმე. დღეს ჩვენ არ განვიხილავთ რეაბილიტაციის ეტაპებს და დღეს ვლაპარაკობთ ფსიქიკის მოქმედების წესებზე, ასე ვთქვათ, რა პრინციპებზე აგებული თვითონ ფსიქიკა, როგორ მუშაობს და მე ვფიქრობ, რომ არა მარტო დამოკიდებულების მიმართულებით, ზოგადად ყველა ადამიანისთვის საინტერესოა ეს საკითხი, ზოგადად როგორ მოქმედებს ადამიანის ფსიქიკა და რა პრინციპებზე დგას, ასე ვთქვათ, რა ფორმულებზე, მოდი ესე ვთქვი. ძალიან საინტერესოდ მოქმედებს ფსიქიკა სინამდვილეში. ფსიქიკა შედგება სამი შრისგან, ასე ვთქვათ. ორი შრე ყოველთვის ნაცნობია, ეს არის ცნობიერი და ქვეცნობიერი. არსებობს ასევე მესამე შრე და რატომ არსებობს და რა ფუნქცია აქვს, ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თითქოს აბსოლუტურად ავსებენ ხო ერთმანეთს ცნობიერი ნაწილი და ქვეცნობიერი ნაწილი, ხო? მაგრამ საკითხი იმაშია, რომ თქვათ, ქვეცნობიერი და ცნობიერი სხვადასხვა ენაზე ლაპარაკობენ, ასე ვთქვათ. და ამიტომ საჭიროა მესამე შრე, რომელიც ფაქტიურად თარჯიმნის ფუნქციას ითავსებს ამ ორს შორის და შეგვიძლია დაუძახოთ, როგორც ნახევრად ქვეცნობიერი, ასევე ნახევრად ცნობიერი, იმიტომ რომ შუა ცნობიერი, ესე შეიძლება. ხო, ან შუა ცნობიერი, კი ბატონო. იმიტომ რომ რაღაცა მესიჯები, რომელიც მოდის ქვეცნობიერიდან და რატო არ გვაწოდებს ამას ფსიქიკა პირდაპირ. იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ძინა იყოს, ძალიან რთული გადასატანი იყოს და ამიტომ გვაძლევს შელომაზებული ვარიანტით. კი ბატონო. საერთოდ სხვა რაღაცას და ამიტომ არის ზუსტად ის თარჯიმანი საჭირო, რომ ჩვენს ცნობიერებას მიანიჭოს, ვწერთ, მიაწოდოს სწორად და ამის შემდეგ უკვე მისთვის გასაგებ ენაზე. მისთვის გასაგებ ენაზე. ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის, როგორ იქნება ზოგადად ცნობიერი, ხო? 5-დან 7 წლამდე ეს არის ასაკი, სადაც ცნობიერი ჯერ კიდევ მომწიფებელია. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ გვაქვს იმის უნარი, გარემოსგან მიღებული მესიჯები გადავამუშაოთ, გავაანალიზოთ და რაღაც მივიღოთ და რაღაც არ მივიღოთ. შესაბამისად, ჩვენი ფსიქიკა იქცევა აი ასე. ნებისმიერი მესიჯი, რომელსაც ჩვენ ვიგებთ გარემოსგან, იქნება ეს ჩვენთვის კარგი თუ ჩვენთვის ცუდი, ამას ჩვენ ვიღებთ და წარმოიდგინეთ რაღაცა შავი სკივრი, რომელშიც ესე ვყრით. ამ ყველაფერს რაც გეუბნებიან, ამას მნიშვნელობა არ აქვს მაგალითად. ასეთი მესიჯებია, რომელიც შემდეგ აყალიბებს ჩვენთვის გაუცნობიერებელ ქცევებს, ხო? მაგალითად, ერთ პოპულარული ყველაზე არის ის, რომ ხშირად ბიჭებს ეუბნებიან ხოლმე, რომ კაცები არ ტირიან. და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კაცი ტიროდეს. შესაძლოა, თუმცა რომ კითხო, აი რატო არ გამოხატავს შენს ემოციებს? ამას ვერ გიპასუხებს, რატო არ გამოხატავს, იმიტომ რომ აი არ ტირიან. მაგრამ ჩადებული ნარმია ფაქტი. ნარმები ხა. ასეთი შინაარსები, რომელიც არის ჩვენთვის შეიძლება მიუღებელიც, ასეთი ჩვენს მიერ თუნდაც რაღაცა მოფიქრებული, რაღაცა ესეთი ბავშვობის დროს გამოცდილი, იმ დროს აპრობირებული რაღაც ქცევები, რომელიც ასე რაღაც შინაარსებზე დგას, აი ეს ყველაფერი იყრება ამ ჩვენს ქვეცნობიერში, შავ სკივრში, რომელიც არის დახურული ცნობიერისთვის. და 7 წლიდან იწყებს უკვე ფსიქიკა რეალურად იმის გაანალიზებას, რასაც ჩვენ გარემოსგან ვიღებთ, მაგრამ არ ხდება იმ უკვე გადაყვებული შინაარსების დამუშავება, ხო ასეა. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება აუცილებლად რაღაც, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ცნობიერი, როგორ მუშაობს, ნახე, აქვს კონტროლის მექანიზმი, ანუ ესეთი სადავეები აქვს ამოდებული ამ ქვეცნობიერზე და მის ასე ვთქვათ ფუნქცია არის ის, რომ მოკაჩოს და გააკონტროლოს იქიდან ამოსული შინაარსები, რომ არ მოხდეს მათი ამოყრა ესე სრულად. ამიტომაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელთაც შეიძლება უფრო გასაგები გახდეს, მაგალითად არის სიზმარი, როდესაც ცნობიერს ძინავს
შესაბამისად კონტროლის მექანიზმი არის მოდუნებული, არ არსებობს თითქმის და სიზმრები საშუალებით ქეცნობიერი იძლევა აი ამ შინაარსებს და მესიჯებს. ხშირია ხოლმე მაგალითად რაღაცა ემოციური სიზმარი ხო? შინაარს რომ ყובה ადამიანი შეიძლება თვითონვე უკვირს, საიდან წამოვიდა ეს ემოცია, ანუ აი ისეთი არაფერი ყოფილა, მაგრამ ეს ემოცია მოდის, ხო? არც უფიქრია თქვა ძილის ამაზე, მაგრამ მოდის ეს ემოცია. აი, სწორედ ეს არის ერთ-ერთი საშუალება კოცნობიერის, რომ ამოყდროს მესიჯები და რაღაცას გვეუბნება ამ ისედაც ახლა კვეცნობიერი იდეაში ისე არ გვაძლევს თავის ინფორმაციას, ასე ვთქვათ, ცნობიერს არ აწვდის ამ ინფორმაციას იმენაზე, რომელზეც თუნდაც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ. პირდაპირ არ ველაპარაკებ. ხო, ანუ მას აქვს თავისი ენა და ზუსტად ამ მესიჯების კონვერტაცია ხდება უკვე ნახევრად კვეცნობიერის მიერ უკვე ცნობიერისთვის. რეალურად არის ესეთი ფუნქციონალი და ესეთი დამოკიდებულება მათ შორის, რომ კვეცნობიერი ფაქტორად დამკვეთი და ცნობიერი არის უკვე ამ შემთხვევაში შემსრულებელი, თუმცა ამავდროულად ქვეცნობიერი აძლევს ამავდროულად შესრულების გეგმასაც, ასე ვთქვათ, რომ აი ყველაზე აი მარტივად ჩანს ეს ყველაფერი არ შემდგარ სპორტსმენებთან რა, ანუ ვთქვათ ბავშვობაში აი მაგალითად ფეხბურთს თამაშობდა ძალიან კარგად ადამიანი და საიდან იგებს რომ კარგად თამაშობდა, ხო? მწვრთნელი აქებს, თქვათ, თანაგუნდელები, მშობლები, ვიღაც ახლობლები. რაღაცა გარკვეულ შედეგებს აღწევს და თქვათ, ეს ყველაფერი ილექება მის ქვეცნობიერში. აქედან გამომდინარე, ქვეცნობიერი იღებს გადაწყვეტილებას, რომ თქვათ, მომავალი დაუკავშიროს ფეხბურთს და ეუბნება ამბობს უფრო სწორად, რომ თქვათ, დაკვეთას ახდენს ფაქტიურად, რომ მოდი ჩვენ გავხდეთ წარმატებული ფეხბურთელი და თან ეუბნება როგორ. Ну, იქ ვარჯიში, სწორი კვება, რეჟიმი და ასე შემდეგ. ეს ინფორმაცია იდეაში უკვე ცნობიერს უნდა მიაწოდოს, ნახევრად ქვეცნობიერმა, რომელიც იდეაში თარჯიმის ფუნქციას უნდა ითავსებდეს და ჰქონდეს, ხო? და შეიძლება აი ამ ნახევრად ქვეცნობიერმა არასწორი ინფორმაცია მიაწოდოს უკვე ცნობიერს და იმან არასწორად შეასრულოს ქვეცნობიერის მიერ მიცემული დავალება, ასე ვთქვათ რა, და სწორი კვების მაგივრად ვთქვათ, სხვა რამე აკეთოს, იმდენი არივარჯიშოს და საბოლოო ჯამში ვერ მივიდეს იმ რეზულტატამდე, რა რეზულტატის დაუკვეთა, ასე ვთქვათ, ქვეცნობიერმა და გამოდის უკვე კონფლიქტი ქვეცნობიერსა და ცნობიერს შორის, იმიტომ რომ გამოდის ესეთი რამე, რომ აი რა შეუკვეთე, რა ჩამოვიდა, დაახლოებით ეს პრინციპი. ეს არის ზუსტად ის, როდესაც ადამიანი ვერ იგებს, ანუ არ იცის უბრალოდ მისი რეალური საჭიროება რა არის და რა დეფიციტები აქვს. ანუ მაგალითად, ანუ წყალი წურია, ანუ ქვეცნობიერი აწვის, რომ შენ ახლა წურია, მაგრამ არ ვიცი, საჭმელს შეჭამს ან სხვა რაღაცას გააკეთებს. რეალურად ის წურვილის განცდა ზნობა, ხო, რჩება და უკმაყოფილებელი. კი ბატონო, და ამ ყველაფერში, ამ კონფლიქტში, სინამდვილეში ყველაზე დიდი დამნაშავე არის ნახევრად ქვეცნობიერი, რომელმაც არასწორად თარგმნა საჭიროებების. ხო, არასწორად თარგმნა ის მესიჯები, რომელსაც იძახდა, თქვათ, ქვეცნობიერი და რომელმაც და რა ქვეცნობიერმა დაუკვეთა, თქვათ, ცნობიერს ის მიზანი დაუსახა, რა მიზნისკენაც უნდა წასულიყო. თუმცა ფაქტია, რომ ვერ განხორციელდა ეს ყოფის. მერე რა ხდება? მერე ხდება ის, რომ ხდება კონფლიქტი ცნობიერსა და ქვეცნობიერს შორის, იქმნება შედეგად რაღაცა გარკვეული სიცარიელეები და ამ სიცარიელეების შევსება ხდება უკვე სოციალურად გაუმართლებელი სხვადასხვა ქცევებით. ეს იქნება ალკოჰოლ დამოკიდებულება, ნარკო, თამაშ დამოკიდებულება თუ ზოგადად რაღაცა სხვა. რომელიც იდეაში არის რეალობიდან გაქცევის საშუალება, ანუ თუნდაც ეს ნებისმიერი დამოკიდებულება არ აქვს, მშობა ნარკო იქნება, ალკო იქნება თუ თამაშ დამოკიდებულება, რეალურად რაც ხდება იქიდან გადაყავხარ არარეალურ სამყაროში. შესაბამისად, უკვე იქ გავიწყდება ეს ყველაფერი. თუმცა საბოლოო ჯამში მაინც მოდის დაუკმაყოფილებობა, იმიტომ რომ ვერ ხდება რეალური საჭიროების დაკმაყოფილება და სხვა რაღაცით ამის შევსება. და თერაპიული პროცესის მთავარი ფუნქციაც ეგ არის, რომ თქვათ, ის თერაპიული პროცესის დროს ადამიანი ჩადის ამ ნახევრად ქვეცნობიერში, იქ ხდება, ასე ვთქვათ, კორექტივების შეტანა და ეს ნახევრად ქვეცნობიერი უკვე იწყებს სწორად მუშაობას და სწორად თარგმნას იმისას, რასაც ითხოვს ქვეცნობიერი. მაგალითის სახით.
სამჯერ დაიწყე. მაგალითი სახით რო თქვათ ხო, კიდე უფრო მარტივად რომ გახდეს გასაგები ნახე. კოსნობიერში დარაქილიში ნაერსო შენ კარგი და წარმატებული სპორტსმენი იქნები. ეს არის ის, რასაც რაც უკავშირდება სიამოვნებას ადამიანისთვის, ხო? ანუ მე თუ ვიქნები კარგი და წარმატებული სპორტსმენი, მაშინ ესე იგი მე ვიქნები ის, ვინც უნდა ვიყო და ეს მაინჭერს მე სიამოვნებას და კმაყოფილებას. რეალურად შუაცნობიერი რას აკეთებს ნახე, ითხოვს სიამოვნებას და კმაყოფილებას. ოღონდ ეს სიამოვნება და კმაყოფილება არ არის საიდან უნდა მიიღოს. ანუ ის იკარგება რაღაცა. აი ძალიან საინტერესოა, ხა აი ამ წუთას მომივიდა ეს მეტაფორა, როდესაც ბავშვის აღზრდაში მნიშვნელოვანია წინადადების წყობა. მაგალითად, თუ ბავშვს ეუბნებიან, ვაიმე ჩამოვარდები, არა ხვიდე იქ. მას სულ ახსოვს, რომ არ უნდა ავიდეს, იმიტომ რომ ჩამოვარდა. ანუ ჩამოვარდება ახსოვს სულ. და ნახე, წინადადების თავში რა ესმის და ბოლოში რა ესმის, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ასე კარგავს ქოცნობიერი წინადადების იმ ნაწილს, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია. ანუ მოდის იქ აქამდე ის, რომ სიამოვნება მჭირდება მე, ანუ სიამოვნების კნილ ტოლო არის, რომელიც რჩება, მაგრამ რითი შეიძლება მივიღო ეს სიამოვნება, ეს ნაწილი იკარგება. შესაბამისად, ანუ დეფიციტები შეიქმნა სიამოვნების და იწევს არასწორი გზებით ამ სიამოვნების წარმოების მოძიებას. და აქ ამას მივყავა ზუსტად იმ დამოკიდებულებამდე, რაც შენ ჩამოთვალილი ხო, ნებისმიერი ის არაჯანსაღი დამოკიდებულება, რაც არა მარტო ალკოჰოლი ან თქვა ნარკოტიკი და თამაში შეიძლება იყოს, ასევე სექსზე დამოკიდებულება, ჭამაზე დამოკიდებულება, ურთიერთობაზე დამოკიდებულება და ასე შემდეგ. ანუ რაღაცა გამრუდებული გზებით მიიღება. კი, ფაქტია, რომ ჩვენი ყველა კლიენტი, ასე ვთქვათ, ვინც ჩვენთან ცენტრში დადის და გადის რეაბილიტაციას, უბრალოდ აი ამ ყველაფრის გამო აქვთ ის პრობლემა, რომელიც აქვთ თამაშ დამოკიდებულებასთან დაკავშირებით. ფაქტია, რომ ქვეცნობიერსა და ცნობიერს შორის მოხდა კონფლიქტი, გაჩნდა სიცარიელეები და ამ სიცარიელეების შევსება მოხდა უკვე ამ შემთხვევაში თამაშში. და ვთქვათ, იმის გარდა რომ ბევრ ამას აცნობიერებენ, ამავდროულად ხდება ასე ვთქვათ შერიგება ცნობიერისა და ქვეცნობიერის თერაპიულ პროცესში. რომ პიროვნული შინაგანი კონფლიქტი აღარ მიდის რეალურად. ხო, და ვთქვათ, უკვე ხდება იმ თარჯიმანის ეგრეთ წოდებული ნაწილაკი, ხო, გაძლიერება, რომ იმან შემდგომში უკვე სწორად მიაწოდოს ცნობიერს ქვეცნობიერის ასე ვთქვათ დაკვეთა. ეს არის რეალურად ის ფორმულა, რომელიც არა მარტო დამოკიდებულების ნაწილში, ზოგადად ყველა ადამიანის ცხოვრებაშია და ნებისმიერი არა ვთქვათ დამოკიდებულის თუ დამოკიდებულის ფსიქიკა ამ ფორმულით მუშაობს. რეალურად რასაც აკეთებს ეს შოცნობიერი, ხო, უზრუნველყოფს ადამიანის ბალანსს. იმიტომ რომ ვამბობთ, რომ რაღაცა მესიჯები მოდის, რომელსაც ვერ ვაცნობიერებ, შესაბამისად ჩდება რაღაცა რყევისგანც და გაუცნობიერებული საჭიროებების დაკმაყოფილებიდან გამომდინარე რა და რასაც იმიტომ გვჭირდება ის უთოთ აი ამ თარჯიმის გაძლიერება, რომ ეს ბალანსი აღდგეს ადამიანის ორგანიზმში და არადისწავლოს ორფერდებას, ხო, და თვითონ გადაწყვიტოს, როდის არის მისთვის მნიშვნელოვანი ამ საჭიროების დაკმაყოფილება, შეიძლება დროში გადადოს, შეიძლება ეხლავე დააკმაყოფილოს, ცნობიერად გადაწყვიტოს მისთვის ეხლა ამ მომენტში აქ და ამჟამად რა არის საჭირო. აი, ეხლა მაგ თქვენთან პროფესიული კითხვა. ანუ რამდენად არის შესაძლებელი, რომ ადამიანმა, ასე ვთქვათ, თვითონ მოახერხოს აი ამ შუა ნაწილის ამ თარჯიმის განვითარება, ვთქვათ, პროფესიონალის ჩართვის გარეშე? პრაქტიკულად არის შეუძლებელი. თუმდაც იმიტომ რომ მაგალითად აი ასეთი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, ხო? დეპრესია, ხო, არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი ძალიან დათრგუნულია. რეალურად დეპრესია არის ძალიან რესურსული მდგომარეობა. და რატომ ხდება რესურსული, ნახე? ეს არის ის სიმპტომები, რომელიც ჩვენ გეუბნება, რომ ესეც ქვეცნობიერ ნაწამოსული არის ცნობიერებამდე, აი ასე მოსული მესიჯია, რომ იცი რა, შენ აი აქ სადაც ხარ, არ გინდა. იცი რა, შენ აი აქ სადაც ხარ, არ მოგწონს. და რაღაცის შეცვლა გჭირდება. აი ეს მესიჯი ამ სახით რო არ მოდის,
ეს უკმაყოფილება, ეს საკუთარ თავზე რაღაცის იმაზე მეტი რესურსის გახარჯვა, რაც მას აქვს, თქვა ამ მომენტში, სანამ დეპრესია დაიწყება, ხო? რაღაცა წარმოიდგინეთ, რომ ენერგიის დეპოა ადამიანი, რომელიც ხარჯავს ამ ენერგიას, ხარჯავს არასწორი მიმართულებით და იმაზე მეტ ენერგიას ხარჯავს, ვიდრე თქვა დახარჯავდა იქ, სადაც მას სიამოვნება ძელოდება. და ხო, რა თქმა უნდა, სიამოვნებას ერთად ის ხარჯავს ენერგიას და იმატებს კიდევაც, ხო, ამას რაღაცა პირიქით, ეს ბალანსი სწორედ აქედან მოდის. ხა და დეპრესია სწორედ აი ამას მოყვება შემდეგ, რომ ვერ ახერხებს იქ ყოფნა, სადაც მას რეალურად ჭირდება რომ იყოს და აღარ შეუძლია იქ ყოფნა, სადაც არის, მაგრამ ეს მდგომარეობა ისე აშინებს, აი ეს დეპრესიული მდგომარეობა, რომ ვერ ხვდება რა გააკეთოს და რჩება აი ამ მდგომარეობაში იქამდე, სანამ თერაპევტთან არ მიდის, ან თერაპევტი რეალურად თარჯიმნის როლს ასრულებს რაღაცა პერიოდის განმავლობაში, იმ შუაცნობიერის თარჯიმნის როლს, რომელსაც დაისწავლის შემდეგ მასთან ურთიერთობით ადამიანი და შემდეგ აგრძელებს აი ასე ცხოვრებას, ხო? და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც აღიარო ადამიანმა, რომ რაღაცა შემთხვევაში, რაღაც სიტუაცია შენ გჭირდება, ამ თარჯიმნის შენს გვერდით ყოფნა. აი წინა პოდკასტში ეს რაღაცა შრეები ვახსენეთ, ხო, ეს ზედაფენის მოხსნა ხდება და მე რანელა ქვემოთ ჩასვლა. თერაპევტი ამ შემთხვევაში რას აკეთებს? ანუ ფიგებთ, რამდენად არის ადამიანი ჯერჯერობით მზად ბოლოში ჩასასვლელად, მიხვდი რას ამბობ? ამიტომ ხდება ნელ-ნელა ზედაპირის მოხსნა და ეს თვითონ რო დამოუკიდებლად ადამიანმა გააკეთოს, პრაქტიკულად შეუძლებელი არის. არის რაღაცები, რასაც შეიძლება ადამიანმა თერაპიის დროს დაიწყოს საუბარი, მაგრამ ბოლოს გაიქცეს. იმიტომ რომ აქ უკვე მისი ფსიქიკა არ არის ჯერ მზად იმისთვის, რომ ამას შეეხოს. ზუსტად ამანაც შეიძლება გამოიწვიოს მერე მისი დეპრესიაში ჩავარდნა. ამიტომ თერაპევტი რასაც აკეთებს, ეხმარება ნელ-ნელა დაიწყოს გაცნობიერება საკუთარი დეფიციტების. და ფაქტურად ამ თერაპიის დროს ვარჯიშობს აი ეს შუა ნაწილი, რომელიც თარჯიმის როლი უნდა ქონდეს ამ ადამიანის ცხოვრებაში და ფაქტიურად რაღაცა თერაპიული პროცესის დასრულების შემდეგ არის უკვე იმ დონეზე მისული, რომ თქვათ უკვე შეუძლია თერაპევტის დახმარების გარეშეც თვითონ გააგრძელოს. Да, კიდევ ერთი საინტერესო რაღაც მინდა თქვა, ჩვენს პროგრამას ამ მიმართება, სარეაბილიტაციო პროგრამას ამ მიმართებაში. ჩვენ გვაქვს ეს დღის თემები, ან სავარჯიშოები, ხო, რომელსაც ჩვენ ყოველ დღე სავარჯიშოებს ვაძახით და თითოეულ სავარჯიშოში თუ დავაკვირდებით არის ძალიან საინტერესო კითხვები, რომელიც აიძულებს ამ ადამიანს იფიქროს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საშუალება იმის, რომ ქოცნობიერიდან ამოვიდეს შინაარსები, არის ფიქრი. ფიქრი ოღონდ რაღაცა ჩარჩოებში მჯდარი. აი ხშირად ამბობენ ხოლმე overthinking-ი, ხო, ამბობენ ის. ეს არის რაღაც დაუსრულებელი ფიქრები, რომელიც მოდის და არ მთავრდება. და ეს კითხვები არის იმის საშუალება, რომ რაღაცა კონკრეტული მიმართულებით წამოვიდეს აზრები, დაწეროს ეს, ხო? ამაში შეიძლება იყოს რაღაც ოცნებაც იყოს ფიქრთან ერთად და ეს ყველაფერი ერთად შეკრული აძლევს იმის საშუალებას, რომ დაიწყოს ასეთი, როგორც ჩანაბობ, ნელ-ნელა გაცნობიერება იმის, თუ რას მეუბნება ჩემი კლიენტი. სხვათაშორის მე ვაკეთებ ხოლმე ცდას კლიენტებთან იმისთვის, რომ ექსპერიმენტს, ოღონდ ამ ექსპერიმენტს ვაკეთებ იმისთვის, რომ თვითონ დაინახოს განსხვავება. პირველივე შეხვედრაზე აი ამ ნიუანსებს არ ველაპარაკები, იმიტომ არ ველაპარაკები, რომ თქვათ დაწეროს ეს დავალებები ცნობიერმა. და რომ მომიტანს თქვათ ამ დავალებას და მე გავდივართ ამ თემას, ხო, მე შემდეგისთვის ვეუბნები, რომ აი ეხა ეს ყველაფერი დაწერე აი ასე, რომ თქვათ ძილის წინ თქვათ 15-20 წუთი გამოინთავისუფლე, ჯერ დაფიქრდი ამ სავარჯიშოზე და ამ დავალებაზე, თქვათ უბრალოდ დავალება წაიკითხე, თქვათ რამოდენიმე წუთი თვალი დახუჭე და დაიწყე ამაზე ფიქრი და მერე დაიწყე ამაზე წერა და ნუ წაიკითხავ რასაც დაწერ, ნუ გექნება ის აზრები, რომ ჩვენ აქ შენს ნაწერს ვაფასებთ როგორც ხელოვნების ნიმუშს და ვთქვათ რომის წინ ძიმე ეწერება თუ არ ეწერება არ აქვს მნიშვნელობა, აი ნუ იფიქრებ რომ ეს ბოდუ არის, უბრალოდ წერე. და მოგივა თავში. ხო.
და ვთქვათ მე ეს პროცესი რო დასრულდება, აუ დაიძინე. ამასაც თავის დატვირთვა აქვს ამ ძილის პროცესს. და მე თვითონ ხედავენ ხოლმე განსხვავებას ნაწერში. ერთი დაწერა ცნობიერმა, როდესაც ის ფიქრობდა, რომ აი ახლა გუგასთან რომ მივიტან ამ დავალებას. არის სწორი პასუხები. ხო, ხო, რო თქვათ ეწეროს გამართული ქართული, თქვათ გრამატიკულად გამართული იყოს, თქვათ რაღაცა ძალიან ისეთი ლოგიკური პასუხები იყოს და მეორე აბსოლუტურად ქვეცნობიერიდან წამოღებული და პირდაპირ ხედავს განსხვავებას, იმიტომ რომ მე რო თავშივე ეს უთხრა და განსხვავება ვერ დაინახოს, ამ შემთხვევაში ჩვენი მუშაობა არ იქნება ისეთი ეფექტური. მე და ზოგადად ჩვენ გვჭირდება ქვეცნობიერიდან წამოღებული მესიჯები და რა ვთქვათ, ცნობიერის მიერ დაწერილი ლოგიკური პასუხები. თქონდა, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ახსენე დასაწყისში, დამკვეთი არის ქვეცნობიერი, რომელსაც ჩვენ უკვე ვასრულებთ ამ დავალებებს. კი ბატონო, და პრინციპში ეს ძალიან კარგად მუშაობს, როცა ადამიანები ადარებენ და ხვდებიან, რომ ხო, აი ეს არის უბრალოდ დაწერილი სადღაც მანქანაში, სადღაც უცებ სანამ შენთან მოვიდოდი, რაღაცა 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 და ის არის უკვე რეალურად ქვეცნობიერიდან წამოღებული, რომელსაც ერთ შეხედვით, რა ვიცი, აი თითქოს ბოდოა რაღაცა, ანუ ერთი აზრი მეორეს არაგრძელებს და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში ჩვენ გვჭირდება აი ეგრეთ წოდებული ბოდვა იმისთვის, რომ გაუცნობიერება, რაღაცების გაცნობიერება. და საინტერესოა ასევე ესეთი შემთხვევაში, როდესაც თხოვთ, რომ აი თქვათ, მოყვეს უბრალოდ აღწეროს რაღაცა მოვლენა მის ცხოვრებაში, რაც მოხდა, რაც მისთვის არის აუხსნელი, აი რატომ გააკეთა ეს არიცის. და უბრალოდ აღწეროს, შეფასების გარეშე აღწერა. ეს არის ასევე ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ საუკეთებ შეფასებას აქ უკვე ცნობიერი არის ჩართული. როგორც კი იწყებ აღწერას, უბრალოდ ამბის აღწერას, აქ უკვე მოდის ემოციები, შეგრძნებებით და თვითონ განსჯას რო აკეთებ იმის, რაც უკვე გააკეთე. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ამ პროცესებისთვის. კი ბატონო, ეხა მეც იდეაში თავის დროზე, როდესაც ეს პრობლემა მქონდა თამაშ დამოკიდებულებასთან დაკავშირებით, მქონდა ბევრი ისეთი რაღაც, რომლის ახსნა არ შემეძლოდა, ეს რეალურად იქიდან გამომდინარე იყო, რომ თქვა ზუსტად აი ამ კონფლიქტიდან გამომდინარე იყო ცნობიერსა და ქვეცნობიერს შორის, იმიტომ რომ ის თარჯიმანი არ ვარგუდა. ისვენებდა ხო? ხო, Google Translate-ით მუშაობდა და შესაბამისად მისი ესეთი სუსტი ფუნქციონალის გამო ფაქტიურად ჩემი ცნობიერი აბსოლუტურად სხვა რაღაცებს აკეთებდა და საბოლოო ჯამში აქედან გამომდინარე მოხდა ჩემი პრობლემების წარმოშვა, იმიტომ რომ სიცარიელები ამ შემთხვევაში თქვა თამაშმა ჩაანაცვლა და შეავსო, ასე ვთქვა რა. თუნდაც ეხა ის ფაქტი, რომ თქვა საწყის ეტაპზე ესეთი რაღაც შემძლია, აი ეხა ამ წამს მახსენდება, რომ ჩემი ოჯახის წევრები ისვენებდნენ ბახმაროში, ჩემ მეუღლე და ჩემი ცირეწლოვანი შვილი. და მე იქ უნდა ავსულიყავი, ეს დაგეგმილი იყო, რომ უნდა ავსულიყავი, რომ წავამეყვანა ბახმაროდან. Ну, ბახმაროში არ ვიცი, ვინც არის ნამყოფი, ყველა მიცის ის რაღაცა რთული და მოსახოვებით ახსავს ეგზა, რომელიც რაღაცა 50 კილომეტრიანი რაღაცა მონაკვეთია. მაშინალობაც საკმაოდ შეწეული იყო. ხო, ну, აი ეს. ისე მოხდა, რომ მოკლედ კაზინოში წავედი წინა ღამეს, დამათენდა რა თქმა უნდა და რო გამოვედი კაზინოდან ძალიან ცუდ ხასიათზე, იმიტომ რომ ну, თან ფინანსური ფიასკოც გამიცადე იმ ღამეს, რაღაცა თოლიები დაფრინავდნენ, უკვე გათენებული იყო და საათს რო დავხედე, ანუ მივხვდი, რომ ეს ის უკვე ძალიან მეჩქარებოდა იმისთვის, რომ მელოდებოდნენ ჩემი ოჯახის წევრები, რა თქმა უნდა, თან არ ვიმჩნევ, რომ ეს რაღაცა მოხდა, ფულის წაგებას გულისხმობ. მაშინ ძირითად შემთხვევაში მე ვფიქრობდი მარტო ფულის წაგებაზე და არა სხვა ემოციურ ნაწილებზე, რომელმაც თქვა იქ მიმიყვანა კაზინო გულისხმობ. Ну, давжеки игрове манканазе და წავედი. პირველად იყო ჩემ ცხოვრებაში ისეთი მდგომარეობა, როცა მანქანის მართვის დროს თან ძალიან მეშინოდა, იმიტომ რომ ანუ სამე არ გადამეხვია არასწორად. და რა პაუზები თვიარე.
რაღაცა გავლედი 10 კილომეტრს გავჩერდებოდი თქვა და მე ავედი და ნუ იქაც ძალიან ჩვეულებრივი რაღაცა რიმილიანი მითომ არაფერი მომხდარა დავბრუნდი უკან და მთელი გზაც იმაზე ვნერვიულობდი სამე აი მოდი გავჩერდები რა ანუ ეს საქციელი რა თქმა უნდა მიანიშნებს იმაზე რომ თქვა ეს იყო საწყისი ეტაპი თქვა ჩემი ამ თამაშთან ურთიერთობის და მაშინ ჩემი თავარი საფიქრალი მარტო იყო ის ფინანსური ზარალი რომელიც იმღავეს გამიცადე. აჰა. მაგრამ როგორ გზნობდი თავს ამასთან ერთად? გზნობდი თავს დამნაშავეთ, რა თქმა უნდა. დამნაშავეთ გზნობდი თავს ჩემი ოჯახის მიმართ და ამავდროულად ბრასსაც გზნობდი იმ ბრას რომელიც დაკავშირებული იყო არა თავისუფლებასთან, ანუ თავისუფლებას ის დაკარგვის მომენტი იყო, რომ ანუ მე ისეთი რამე გავაკეთე, რომელიც არ მინდოდა რომ გამეკეთებინა, მაგრამ მაინც გავაკეთე. და გრძნობდი, რომ თითქოს მე ვერ მართავ ჩემ ასე ვთქვათ, ემოციებს იქნება ეს თუ საკუთარ თავს ზოგადად. აჰა. ეხლა რაც ამასხვები, როგორი განცდა გაქვს? ეხლა მაგ განცდა თავისუფლების და ასე ვთქვათ, კმაყოფილების, იმიტომ რომ ეს ჩემს ცხოვრებაში აღარ არის. აჰა. და ასე ვთქვათ, გამარჯვებულის განცდა მაქვს, რომ ანუ თუნდაც დღეს მაგალითად როცა ჩავივლი, ვთქვათ, რომელიმე კაზინოსთან და იქ ადამიანებს ხედავ, აბსოლუტურად ადამიანურად მეწოდებიან და შევდივარ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ვიცი, რას გრძნობენ ისინი. მაგრამ ამავდროულად მოდის სიამაყის განცდაც, რომ ვთქვათ, მე ეს ყველაფერი ზურგს უკან მოვიტოვე. ეხლა მე ვინაიდან ვიხსენებ რაღაც 10-12 წლის წინანდელ მოვლენას, რა თქმა უნდა, ეს მომენტი მაქვს, რომ ვთქვათ, ეს ყველაფერი გადაილახა და ეხა პირიქით სხვა ადამიანებს ვეხმარები იგივეს გადალახვაში. და რა თქმა უნდა, კმაყოფილების გზნობაა, მაგრამ თუ გადავარდები 10-12 წლით უკან, მაგ შემთხვევაში ინდროინდელ განცდებზე შემიძლია ვილაპარაკო, რომ ეს იყო თავისუფლების არქონის განცდა, რაღაცა მონად ვიგრძენი თავი, სირცხვილის გრძნობა, რომელიც ჩემი ოჯახის მიმართ იყო, იმიტომ რომ როცა მე უნდა თქვათ, იქ ყოფილიყავი, საერთოდ სხვაგან ვიყავი და ამავდროულად ფინანსური ზარალზე ფიქრი ეს საიდან მოვაგვარო, ისე რომ თითქოს ძალიან მალე უნდა მოვაგვარო თითქოს რომ ეს რაღაც საკითხი მალე დაიხუროს, რომ არავინ არაფერი არ გაიგოს და თითქოს რაღაცა აი მითომ არც არაფერი ყოფილიყო. საერთოდ ჯამში ამდენი ემოცია ერთად შენ თქვი რა ხშირად ჩერდებოდიო? აჰა. და ესე გასონება დასონებით ახოდი ხო? ანუ ჩემთვის ეს ჟღერს ისე რომ ძალიან ბევრი ემოცია შეგინდ რომ ცოტა აღარ ვუძლებ. კოქტეილია. ხო, აღარ ვუძლებ და მინდა რომ გავჩერდე. აი ეს სიტუაცია ხა აქ რო გადმოვიტანოთ ხო, ეს გეშტალთერაპიული ერთ-ერთი ხერხია რა წარსულის აქ დამჟამად გადმოტანა. ის გოგა რომელიც მაშინ იქ იყო ამდენი ემოციებით სავსე აი ასე გაჯერებული ეს დატვირთული რაღაც აი ჩემში ახლა იწვევს შეგრძნებას ცოტა შიშის განცდაც მოდის. როგორი იყო, როგორ შეგიძლია ამდენ? შიშის განცდაც იყო, რა თქმა უნდა, ორნაირი შიშის განცდა იყო. ერთი რომ იმ მომენტში ვთქვათ, კონტროლი არ დამეკარგა ავტომობილზე საჭესთან, მიმართებას განსაკუთრებით კიდე როცა მოვდიოდი. მარტო როცა ვიყავი. როცა მარტო აღარ ვიყავი და ამავდროულად შიში მერე რა იქნებასი მომავლის, რომ ანუ ესეთი რაღაც რომ მომივიდა, იქნებ კიდე მომივიდეს. ან რა დარწმუნებული ვარ, რომ არ მომივა და რა უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ არ მომივიდეს, მაგრამ მეორეს მხრივ იგივე მე ვიძახდი, არა, ეს აქ მოჭა რა და თქვათ მეტი აღარ მომივა, თუმცა ძალიან შევცდი რომ მეგონა რომ არ მომივა. ჩემთვის გუგა ეხა რო გისმენდი ძალიან დიდი გაურკვევლობის განსაწამო მივიდა რომ აი ამდენი ემოცია ერთად რომ ერთმანეთს ანაცვლებდა ალბათ შიში უბრალოდ სირცხვილი ოჯახის მიმართ რაც შენ აღწერე და გაურკვევლობა მომავლის რომ რა მოხდება მომავალში და უძლურების უძლურება წამომივიდა რომ მე უძლური ვარ გაუმკლავდე ამ პრობლემებს.
უძლურებაზე მეტად უფრო იმ მომენტში სისუსტეზე, რომ ეს როგორ მომივიდა, იმიტომ რომ ეგ ჯერ არ მქონა გაცნობიერებული, რომ ანუ უძლურება, ანუ ჯერ არ მქონა ის გაცნობიერებული, რომ რამესთან საერთოდ გასამკლავებელი ვარ, ანუ რამეზე მაქვს სამუშაო, ანუ მე ამას უყურებდი უბრალოდ რაღაც შემთხვევას, რომელიც ესე მოხდა და მაგალითად ავარია რომ მოგივა და იწყებ ამის მოგვარებას და არა იმას, რომ თქვათ მე რაღაცა უნდა ვიმუშაო საკუთარ ფსიქიკაზე და გამოჯანმრთელებაზე და ასე შემდეგ. უფრო რაღაც ერთჯერად აქციას უყურებდი ამას, ვიდრე რაღაც პროცესს, ასე ვთქვათ რა და უფრო ორიენტირებული ვიყავი, რომ აი რაღაცა ის რაც ფინანსური ზარალი მივიღე, ეს რაღაც ისე მომეგوارებინა, რომ არავის გაეგო ამის შესახებ და ვთქვათ ეს რაღაცა ეს ფურცელი თავიდან დამეწო ყველაფერი და დამეხურა თითქოს ეს ყველაფერი რა. ჩემში წამოვიდა კიდევ ისე როგორი შექმნა ხა რომ გისმენდი რომ რაღაცა მოლოდინი შევტივარ კაზინოში და მაქვს რაღაცა მოლოდინი და ეს მოლოდინი მიცრუტება საკუთარი თავისაც პროცესის მიმართაც და აი როგორი იყო შენთვის ეს მოლოდინი რო რაღაცით შევდივარ ხო მე იქ და იქიდან გამომდიოდა აბსოლუტურად სხვა გამოგოსკა გავკოლობთ სრულიად. უფრო იმედგაცრუებული გამოდიხარ რა, ანუ შედიხარ დატენილი, ასე ვთქვათ, იმედით ახსავსე, რომ ეხლა შენ ბეჭებზე უნდა დააგდო კაზინო, თუ ჯერ მაგაზრებში ვიყავი, რომ მეგონა რომ კაზინოს ვეთამაშებოდი და რა სხვა ჩემნაირებს. და შედიხარ ამ მოტივით პროცესი, ანუ მე რეიცლება ემოციები, ასე ვთქვათ, ჯერ ხო ასე შედიხარ, აი სანამ თამაში დაგიწყია. თამაშის დაწყების რო დაიწყებ თამაშს, მან დროს უკვე ქვავდები, ასე ვთქვათ, რა, ანუ ემოციები აღარა, არც ოპტიმიზმია, არც არაფერი არ არის, მარტო არის ის რაღაც ბურთი, რულეტკის რაღაცა ფიშკები, არც არავის არ ხედავ, მარტო ამ ამაზე ხარ ორიენტა რაღაც ფიქრები, რომ რაღაცა 36 დაჟ და ეხა ერთი იქნება რაღაცა რა. სიგიჟე. ხა, სრულიად ესეთ მოწყვეტილი ხარ ხო? ხო და მე, როდესაც აბსოლუტური ბანკროტი ხდები, მე გაქვს უკვე იმედგაცრუება, რა მინდოდა, რატო გავაკეთე და ასე შემდეგ, ესეთი მომენტები ამავდროულად ამას ემატება კიდე ოჯახის ფაქტორი, რო თქვა იქ ახვიდე ესეთი, როგორიც ხარ, ამავდროულად არ უნდა შეგეტყოს ესეთი რა. არ უნდა შეგეტყოს, შეგეტყოს და იყო თქვათ რაღაცა მსახიობურიც. და უკვე იწება ტყუილები ხა? რა თქმა უნდა. შემე ხოლმე ამბობ, რომ აი ესეთი არ უნდა ახვიდე ოჯახთან. ხო. ანუ რაღაც და იყო ის ესეთი როგორი. იმიტომ რომ იცი რა არის, მე შემძლე ერთი რამე თქვა, ეხა უკვე პროფესიონალი თვალსაზრისით რა, ანუ ეხლა აწყოში ვარ, ეხა ცოტა ხნის წინ იქ ვიყავი 12 წლის. დამოკიდებულება გასაგებია, რომ თქვათ ქვეცნობიერის და ცნობიერის გაუგებრობის შედეგია, მაგრამ ამავდროულად როგორ ადამიანს ემართება თამაში დამოკიდებულება, ხო? ეს არის არასწორი პასუხის მგებლობის მქონე ადამიანი ყველა შემთხვევაში. ან გაქვეითებულია პასუხის მგებლობა, ან პირიქით. აი მე ვიყავი აი ეგ პირიქით. და ჩემთვის ეს ღირსების საკითხი იყო, რომ მე ჩემს ოჯახთან ასეთი არ უნდა მივსულიყავი. იმიტომ რომ ჩემს ოჯახს ყავს ოჯახის წევრი ჩემი სახით, რომელიც ასე არ უნდა იქცეოდეს. და ეს კიდე ცალკე ტრავმა, რომ შენ თავს ხედავ ისეც, როგორიც არ მოგწონს. და ამიტომაც იტყუები. რეალურად საკუთარ თავს უცხოებ იმედს პირველ რიგში და შემდეგ არა. და ამავდროულად ამიტომაც იტყუები, თორე იმიტომ არა, რომ შენ გეშინია, რომ იქ ოჯახი ვერ გაგიგებს და ან სახლიდან გაგაგდებს. არა, უბრალოდ შენს ღირსებას ეხება ეს საკითხი და თქვათ, არ გინდა შენ ისეთი დაინახო საკუთარი თავი, როგორიც არ მოგწონს და ამიტომ იტყუები, რომ ვითომ ისეთი ხარ. პირდაპირ საკუთარ თავს ატყუებ ამ შემთხვევაში. ხო. რაღაც მინდა გითხრა გოგა, წარმოიდგინე რომ 12 წლის წინ, აი ის გოგა, რომელიც შევიდა კაზინოში და შენ თქვი რომ მე შევდიოდი მოლოდინით, რომ კაზინოს დავაგდებდი ბეჭებზე. ანუ რეალურად ეს იყო თვით აღიარებისთვის
აუცილებლად გადასადგმელი ნაბიჯი შენთვის? ან გჭირდებოდა რაღაც ისეთი, რომ სადაც დაინახავდი, რომ შენ შემძლე და ძლიერი ხარ? კი. კი, იმიტომ რომ ნახე, ეს ყველაფერი საიდან მოდის, ხო? ანუ შენთან საიდან მოვიდა? ხო, შენთან საიდან მოვიდა. ანუ მე მაშინ მუშაობდი, ვიყავი რაღაც კომპანიის თანამშრომელი. და ვთქვათ, ამავდროულად პარალელურად, ოღონდ არა მთელი წლის განმავლობაში, მქონდა სეზონური ბიზნესი, ასე ვთქვათ. და ამ როგორ შეიძლება ფოტოში ჩაგეკითხები? ანუ ეს არის შენი ორი მდგომარეობა, ხო? ერთი, სადაც ხარ თანამშრომელი და მეორე, სადაც შენ თვითონ გაქვს ეს ბიზნესი. აი ეს ორი გუგერთმანთისგან როგორი განსხვავებულია? ძალიან განსხვავებულია სინამდვილეში. ერთი არის დაქირავებული ტიპი ხარ და მეორე არის დამქირავებელი ტიპი ხარ. და შეგრძნებების დონეზე რა განსხვავებაა? კი, ანუ მიუხედავად იმისა, რომ იქ სადაც დაქირავებული ვიყავი, იქ ბევრად სტაბილურად ვიყავი, ნაკლები პასუხისგებლობაც ქონა, იმიტომ რომ პასუხისგებლობა იზრდება, როდესაც შენ ქვემოთ არის დამოკიდებულები, ხო, სუბორდინაციულად. მე ამ შემთხვევაში ჩემს ზემოთ იყვნენ, ხო, ადამიანი, დამქირავე, მენეჯერი, ასე შემდეგ, ხო, სუბორდინაციას თუ გავყვებით. მიუხედავად ამისა, რომ თითქოს კომფორტული გარემოა, რომ ჯანმრთელობის დაზღვევა გაქვს, რაღაცა 25 რიცხვი მოახერხა სიგე რიცხვა, რაღაცა ეხა ხვდები, რომ ანუ ჩემი ქვეცნობიერი დაკვეთა არისო ეს. ჩემი ქვეცნობიერი დაკვეთა იყო ის, რომელიც სეზონური იყო, სადაც მე ვიყავი დამკვეთი, დამქირავებელი, უფრო სწორად, სადაც მე ვიყავი პასუხისგებელი, რომ იმ ადამიანებს ხელფასი აეღოთ, იმ ადამიანებისგან მომეთხოვა საქმის შესრულება 5-იანზე, პირობითაც ვამბობ, და მე ვყოფილიყავი შემოქმედი, ასე ვთქვათ. და როდესაც აი ეს ზამთარი ზაფხულის თემა იყო, ანუ გულისხმობ, ზამთარი იყო ჩემთვის სამსახური და ზაფხული იყო ჩემთვის საკუთარი საქმე, ხო? აი ეს იყო კონფლიქტი, იმიტომ რომ როდესაც ეს მთავრდებოდა და მე უბრუნდებოდი იქ, სადაც ვიღაც ის რაღაცა დავალებები უნდა შემესრულებინა, რაც არ უნდა ამბიციურად ჟღერდეს, ეს ჩემს ქვეცნობიერს არ მოსწონდა სინამდვილეში. ეს არისო შენი მოთხოვნილების დაკმაყოფილება? კი, არისო აბსოლუტურად. და ეს როცა სრულდებოდა და იყებოდა ეს მეორე ნაწილი, ხო, ამ დროს ხდებოდა დაჯახება, ასე ვთქვათ, ამ ორი ნაწილის. მარტივად რომ ვთქვა, ჩემს შეგრძნებებში როგორ მოვიდა იცი ეს ორი გუგას განსხვავება? დაქირავებული, ანუ თანამშრომელი გუგა არის ჩარჩოში მყოფი და შეზღუდული, მას არ აქვს კრეატიულად მოქმედების უფლება და არა უნარი. არ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ უნარი არის, მაგრამ უფლება არა, იმიტომ რომ ჩარჩოები არის, რაც მე მაკავებს. და მეორე შემთხვევაში შენ აღწერო, თქვათ, მოვალეობები როლიდან გამომდინარე და უფლებები, მაგრამ მეორე შემთხვევაში არის თავისუფლება, კრეატიულობა, შემოქმედებითობა და ეს ყველაფერი თანსგან ძალიან განსხვავებულია. აბსოლუტურად. აი მაგალითის ვამბობ რა, პირდაპირ კონკრეტულად რო ვთქვა რა. ერთგან სუნთქავ და მეორეგან არ სუნთქავ. აი ესგანც და საერთოდ არ სუნთქავ. თითქოს გადაკეტილი გაქვს არტერია რა. ანუ ის თემა არის, რომ ანუ ერთი შემთხვევაში მე ვქმნიდი მასობრივ ბიზნესს, ასე ვთქვათ, ეს იყო ღამის კლუბი და მე ვიყავი ჩართული იმ პროცესში, რომ ერთდროულად 5000 კაცი ჩემ კლუბში როცა ეხა ხტუნაობს და ერთობა და ცეკვავს და არის ერთ ამბავში, ეს მე შევქმენი. რო ესენი კონკრეტულად აქ ატარებენ დროს და ერთობიან. ანუ ეს შეგრძნება, რომ მე გავაკეთე ის, რომ 5000 კაცი დღეს ერთობა და მაგარ დროს ატარებს, ეს ჩემი ქვეცნობიერის დაკვეთა იყო. კი, და რეალურად თუ მანამდე, ანუ მე ხესთი აზრი გამიშა, რომ თუ მანამდე ქვეცნობიერიდან მოდიოდა დაკვეთა, რომ შენ შეგიძლია გააკეთო და შეეხე უკვე ამას, თუნდაც იმ ზაფხულის პერიოდში მიიღე გამოცდილებაში, რომ პირველ რიგში იმაში დარწმუნდი, რომ შენ მართლა შეგიძლია და თან
მიხვდი შეგრძნების დონეზე, ეს რას გაძლევს? რომ ეს ის არის, რაც მე მჭირდება. მაგრამ ეს იყო ძალიან მოკლე. კი, ეს მორჩა. ხო, ეს მორჩა და მე რეალურად ზაფხული ძალიან ცოტა არის, ნუ ხო. რეალურად 3 თვე არის და მე მთელი დანარჩენი 9 თვე ხდებოდა პირიქით ისე უკან გადასვლა. მე ეგრე ყოფილიყო, აქ იყო ლაპარაკი 25 დღეზე, იმიტომ რომ იგივე დამკვეთი მეტ დროს არ გაძლევს. და მე ბრუნდები სამსახურში, სადაც შენ ყვდები. იმიტომ ნუ შენ რა მე. იმიტომ რომ ესეთი რაღაცეებიც მახსოვს, რომ აი ჩემი ცხოვრების 40% ძალიან იაფაყიდი. ეს ჩემი ნათქვამი სიტყვებია. ხელფასად. ალბათ ძიმია ეს განცდა, როდესაც შეხები, მაგრამ მე ისე უკან ბრუნდები. კი, კი, ანუ ეს არის რა, იცი რომ აი რაღაც მაგრად როგშია სიტყვაზე ვამობდა, ძალიან ცოტას რო გაწევე, რო წამე. აი რო გიხსნება პირიქით კლაპნები და ამ დროს რო გეუბნებიან რომ მორჩა. როცა არიცი რა არის და არ გამშეხებული. სხვა რაღაცებს ეძებ, მაგრამ თან როცა ხვდები რომ ეს ის არის, მაგრამ ძალიან ცოტა დოზით გაქვს. მე ალბათ ძალიან ძიმია უკვე ამის განცდა რომ მაგრამ ეგ არის ალბათ რაც მე გაღებინებს იმ გადაწყვეტილებას რომ მორჩა. და როცა დამთავრდა. ნახე, მე საბოლოო ჯამში ჩემ გამოჯანმრთელების პროცესში, როდესაც ყველაზე უფრო ძიმე ფინანსური პრობლემების წინაშე ვიდექი, პირველი რაც გავაკეთე, რაც არა პარადოქსი იყო, სამსახურთან დავამთავრე ურთიერთობა. წამოხვედი. მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე უფრო მძიმე ფინანსური მომენტი მქონდა მას. ჩემთვის ნახე, როგორ ჩანს ეს ყველაფერს ფაზლი რო ავაწყოთ რა. რეალურად ის მომენტი, რომ შენ თქვი მე შევდიოდი იქ, სადაც უნდა დამეგდო ბეჭებზე, ანუ თამაში იმ მომენტისთვის შენთვის იყო ის თავისუფალი, ნუ ფანტაზიის რეალობაში, მაგრამ ის თავისუფალი სიცოცხლეა ჩვენ როგორც გინდოდა. რასაც გინდო და ისე გააკეთებდი და შენ იქნებოდი ამ პროცესის შემოქმედი. ოღონდისო ვამბობ, ეს იყო ფანტაზიის რეალობა და არა ნამდვილი რეალობა. კი, ანუ აბსოლუტურად ეგრეა, იმიტომ რომ ანუ აი სლენგს ვიხმარ, იმიტომ რომ კარგად გამოხატავს, ანუ მე კაზინოში ვიგრძენი თავი აი ამ ძელეცად, რომელიც რაღაცეებს იქ დაალაგებს, უბრალოდ ჩემი ყველაზე დიდი ილუზია ის იყო, რომ მე მეგონა რომ რაღაცეებს დავალაგებდი, რეალურად ხვის სცენაზე ვიყავი და მე არ ვიყავი იმ სცენის იმ თეატრის რეჟისორი. და ეს არის ზუსტად ნათელი მაგალითი იმისი, როცა არასწორად ხდება და სხვა ზით ხდება ამ ყოველფრის შევსება და რეალურად იმას ვერ იღებ. რა შენ რეალურად გინდა? შეიძლება ფაზლის ერთ ნაწილს გითხრა ახლა. როგორ ასე? შენ ხარ ახლა იმ სარეაბილიტაციო ცენტრის დამაარსებელი და შემოქმედი, რომელშიც ჩვენ ახლა შედვართ. და ვართ. რეალურად ესე ჩენი შემოქმედებითი ნაწილი არის, რომელიც იმისგან განსხვავებით, სადაც 5000 ადამიანი ხტოდა და ცეკვავდა, ძალიან განსხვავებულია, მაგრამ შეგრძნებების დონეზე როგორია? აბსოლუტურად თავისუფლად ანაცვლებს ერთი მეორეს, იმიტომ რომ ну დღეს მithumetes ეხა ეს ჩემთვის აბსოლუტურად პრიორიტეტული საკითხია, რომ თქვათ იმ შემთხვევაში შეიძლება 5000 ადამიანის გართობაზე ვიყავი ორიენტირებული, მაგრამ დღეს შეიძლება 50 კაცის გამოჯანმრთელებაზე ვიზრუნო და ეს ჩემთვის ეხა ეს ყველაზე აქტუალური საკითხია, რომ მიუხედავად რაოდენობრივ განსხვავებისა, ხო, ანუ ის უბრალოდ რაღაც გართობის ნაწილია და ეს არის ადამიანის ცხოვრებაში კარგად ჩარევა და თქვათ მისი ასე ვთქვათ სწორ რელსებზე დაყენება და ამ ადამიანის უკან ხო ოჯახია, ამ ადამიანის ოჯახია, მეგობრები, ახლობლები არიან, ზოგადად მისი ცხოვრება იცვლება უკეთესობისკენ, ხო, და აი ეს შეგრძნება რომ მე ვარ ის ადამიანი რომელიც დღეს ამაში იღებს მონაწილეობას, აბსოლუტურ ჰარმონიაში მოყავს ჩემი ცნობიერი და ჩემი ქვეცნობიერი და ეს იმხელა ენერგიას მაძლევს რომ მე შემიძლია 24/7-ზე აქ ვიყო და ამ პროცესს ვემსახურო. შეგიძლია მითხრა რა არის ის რაც გეუბნება რომ ნამდვილად იქ ხარ სადაც გინდა იყო? რა განცდა არა შეგრძნება რა ემოცია? ეს არის ბედნიერების განცდა, ეს არის თავისუფლების განცდა. მიუხედავად იმისა რომ თქვათ ამ შემთხვევაში ჩემ საქმეს ვყიდი, ასე ვთქვათ, თუ ვაძლევ, უანგარო, არ ვყიდი უბრალოდ, უანგაროდ ვაძლევ ჩემს აბსოლუტურ დროს.
არ მაქვს არანაირი პროტესტი და იქ სამსახურში როცა ვთქვათ 10-დან 6-მდე ვიყავი დაკავებული ხო ჩემი ცხოვრების 30%-ს როცა ვყიდდი აქ უფასოდ ვაძლევ იქ ვყიდდი მქონდა გულისამრევი განწყობა თუ განცდა საკუთარი თავის მიმართ რომ მეთქი მე ვარ როგორ ვთქვა, ანუ გამყიდველად გრძნობდი თავს, ხდები, ანუ აი რა ხო? ანუ რაღაცა იმათ გრძნობდი, აი ვაჭრად თავს, რომ მეთქი აი რაღაცას ვყიდი მე, რომელიც ბევრად მნიშვნელოვანი არის და ბევრად ღირებულია, ვიდრე ის რას რამდენადაც ვყიდი. და ეს ყველაფერი შეიძლება არ გავყიდო, საერთოდ ისე გამოვიყენო რომ ბევრად დიდი რამე გამოგვივიდე საბოლოო ჯამში, ვიდრე რაღაც 8 საათი რაღაც კონკრეტულ კომპანიაში მუშაობა. მე ხედავდი იმზე რა 10-დან შეიძლება გამის 12 საათამდე მეტიც ვიყოთ. შენთვის ეს მოციამოვნებას. მე ერთ სიტყვას გეტყვი კიდევ, აი შენთან რა განცდა წამოვიდა და გადავამოწევ შენთან კრები, ყმაყოფილების უდიდესი განცდა წამოვიდა შენთან, როცა ბოლოს საუბრობდი იმაზე, აქ როგორი ხარ. იცი რა არის სიამაბის. კი, ჩემთანაც იგივე წამოვიდა, იმიტომ რომ თუნდაც შენი საუბრის ბანერაც ტემბრიჯ შეიცვალა და ეს ძალიან აშკარად იგრძნობოდა. აი ამ სიამაყის და უფრო მე ანას დავეთახმები, რომ აი ამ კმაყოფილების. კი, კი, კი. დანაყრების შეგრძნება წამოვიდა რა, ჩემთან. კი, კი და იცი რა როგორი რამე არის? არასდროს არ ვარ დაღლილი. აჰა. ეს ადამიანერგიას იღებ, რომ წეგან რო საუბრობთ, ხა? იმიტომ რომ ჩემთვის ეს თუნდაც ის კლიენტი ჩემთვის სინერგიაა, რომ მე ის რო მომყავს აქეთ გამოჯანმრთელებაში, ეს ჩემთვის ძალიან დიდი ემოციაა, რომელიც მავსებს. და ფიქრობ, რომ მართლა მნიშვნელოვანს ვემსახურებით უყველა და მართლა ისეთ რამეს ვემსახურებით, რომელიც ჩემი აზრით ვიზა არის 3-4-ში, ხო? ხო და აბსოლუტურ კმაყოფილებაში ვარ და ეხა ჩვენ რაღაცნაირად ისე შემთხვევით გამოგვივიდა რაღაც. მადლობა ამ თერაპიული პროცესის. საბოლოო ჯამში არისო ეს მაგალითი დაგეგმილი, მაგრამ ფაქტია, რომ აბსოლუტურად სწორად, ну, აი ეს არის თერაპია, რომ ეხლა ჩვენ კიდე უფრო ძლიერად ავამოქმედეთ ის შუაშრე, რომელიც არის ჩემ შემთხვევაში ისედაც კარგი თარჯიმანია, მაგრამ კეთეზე უკეთესი არ დაილევა. და მადლობა შენ, რომ გაგვიზიარე შენი, ვთქვათ, იმ პერიოდისთვის ძიმე გამოცდილება და ჩვენ მოგვეცა იმის საშუალება, რომ ნათლად დაგვენახა თუ როგორ შეიძლება წარიმართოს პროცესი, გამოჯანმრთელების პროცესი. კი, ეხ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩემ ცხოვრებაში, რა ვთქვა, თამაშ დამოკიდებულება ხარ არ არსებობს ფაქტიურად, კი არც თეორიაში და არც პრაქტიკაში არ არსებობს. მიუხედავად ამისა, მაინც არის ის საჭიროება, რომ ხანდახან მაინც მოგიწიოს შეეხო რაღაცა თემებს, იგივე წაიმუშაო საკუთარ თავზე და ეს ამშოვანია რა. ჩემი აზრით, აიხლა რაღაცნაირად შენ ფაზლი ახსენე, იანა, ნათლად, ჩემთვის ნათლად იყო დასანახი, როგორ სხვა პროცესებში არის ხოლმე, როგორ შეიძლება ფაზლს რო რაღაცა ნაწილები აკლია, ის შეევსო ნელ-ნელა და საბოლოოდ მიხვიდე იმ კმაყოფილების განცდამდე, რაც მე და შენ ერთდროულად წამოგვივიდა და ეს არის ნამდვილი მუშაობის შედეგი. ხო, მუშაობის შედეგი. კი ბატონო, და რა ვიცი. ძალიან საინტერესო იყო, გუგა, მადლობა მართლა ამ შესაძლებლობისთვის. და ზუსტად ეს არის ის პროცესები, სადაც რაღაცა დროით თერაპევტი ხდება ხოლმე თარჯიმანი. პირიქით რა, მადლობა, რომ ესეთი ძალიან ალბათ საუკეთესო პოდკასტი გამოგვივიდა, ვიდრე აქამდე გქონია და ვფიქრობ, რომ თან ყველაზე მთავარი არის ეს არის ნამდვილი. ეს აბსოლუტურად ნამდვილია და შემთხვევით არაფერი არ ხდება ამ ქვეყანაზე, მაგრამ ფაქტია, რომ დაუგეგმავად მოხდა და შეიძლება ითქვას შემთხვევითაც.
მოკლედ ჩვენი პოდკასტის თემა იყო როგორ მუშაობს ფსიქიკა, რამდენ შრიანია ჩვენი ფსიქიკა, რა ურთიერთკავშირი აქვს ამ შრეებს ერთმანეთთან და რატომ ხდება თქვათ ნეგატიური მოვლენები ჩვენ ცხოვრებაში, ეს არის დეპრესია თუ ზოგადად დამოკიდებულება თუ სხვა სულიერი კრიზისები, რა იწვევს ამ ყველაფერს და მე მგონია რომ ძალიან აქტუალური თემა მით უმეტეს ფსიქოლოგიური დაავადებები 21 საუკუნის სენია და უნდა ვიცოდეთ რატომ გვემართება თუ რამე გვემართება და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წეგან როგორც აღნიშნე რომ ნებისმიერი გამოძახილი ფსიქიკის უარყოფითა დასახული არის რესურსი რომელიც შეგვიძლია მივიღოთ ისეთ აი კლდიდან რომ ვარდები და რაღაცა შვერილია რომელზეც შეგიძლია დაეკიდო აი ასეთ მესეჯად და ამის საშუალებით შევცვალოთ ის რაც ჩვენში იწვევს იმ მდგომარეობას რომელიც აქ და ამჟამად გვაქვს ამიტომ ნუ შეგვეშინდება ნურც ერთი ცუდად ყოფნის ნურც ერთი ისეთი მდგომარეობის რომელიც შეიძლება ამ წუთას ატანა არ მაქვს იმიტომ რომ თითოეული მათგანი გვეუბნება რომ არის რაღაც რისი შეცვლაც მჭირდება და კარგი იქნება თუ კი ამას მანამდე მოусმენთ სანამ უკვე სომატიკაში ანუ ეგრეთ წოდებულ ფიზიკურ დაავადებაში გადავა იმიტომ რომ ესეც ხდება ხო მადლობა გოგო მადლობა დიდი მადლობა თქვენ თქვენ მადლობა პირიქით იმიტომ რომ კარგი გაცნობიერება მივიღე